ახალმა ვირუსმა, კოვიდმა, სრულად სოფლიოში და საქართველოში შექმნა, არა მხოლოდ კულტურაში და მათ შორის კულტურაში, ძალიან ბევრი პრობლემა და პირველი იყო ის, რომ აუდიტორია და უშუალო ურთიერთობა ადამიანებთან გადაიტანა ვირტუალურ სივრცეში. ეს იყო გამოწვევა, რა თქმა უნდა, კულტურისთვის. ჩვენ შევეცადეთ, რომ ამ გამოწვევას დაუხვედროდით და ჩვენც შესაბამისად დავიწყეთ ჩვენი აქტივობების, კულტურული აქტივობების ვირტუალურ სივრცეში გადატანა. პირველ პერიოდში, ძალიან გულწრფელად რო გითხრათ, ჩვენი საზრუნავი იყო კულტურის მოღვაწეები, რომლებიც იყვნენ ხანდაზმულები, მარტოხელები, როდესაც ვეუბნებოდით, რომ არ გამოხვიდეთ გარეთ, დარჩით სახლში მოწოდებებით, ჩვენ მივსულიყავით მათთან სახლში და ელემენტარული მაინც სასურსათო კალათები მიგვეტანა მათთან. ძალიან რთული იყო პირველივე თვეში, მარტში, გვეფიქრა რაიმე კულტურული ღონისძიების ჩატარებაზე, იმიტომ რომ პირველი იყო ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნვა და მათი უზრუნველყოფა პირველადი საჭიროების მიხედვით და სურსათით. პარალელურად, რა თქმა უნდა, გვესმოდა, რომ აი როგორ არ ცხადდება მაგალითად ფესტივალების კონკურსი, მაგრამ იმ დროს წარმოუდგენელი იყო ყველანაირი კონკურსის გამოცხადება, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცოდით საერთოდ რა შედეგს მოიტანდა ეს კორონავირუსი, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ჩვენს ირგვლივ მეზობელ ქვეყნებში ძალიან არც თუ ისე სახარბიელო სიტუაცია გვაქვს და მადლობა ღმერთს, ჩვენს ქვეყანაში გადავიტანეთ ეს ძალიან ღირსეულად. ჩვენ ველოდით ამ ჩვენი პროგრამების, რომელიც რა თქმა უნდა წინა წელს იყო შედგენილი, იმის ადაპტირებას ახალ რეალობასთან და გამოვაცხადეთ დამოუკიდებელი არტისტებისთვის და ყოველს ჰქონდა საშუალება მიიღო მონაწილეობა თავისუფალი ინიციატივების კონკურსში, სადაც ბუნებრივია იყვნენ ძალიან ღირსეული კონკურსანტები, თუმცა სამი გამარჯვებული იყო გამოვლენილი და ეს იყო ჩვენი პასუხი, ვთქვათ, იმ აქტივობებზე, რომელსაც ისინი ითხოვდნენ, რომ განხორციელებულიყო ჩვენს ქალაქში. მაგრამ ყველაზე მთავარი ამ კონკურსის პირობა იყო ის, რომ ადაპტირებული უნდა ყოფილიყო ახალ რეალობასთან და უსაფრთხოების ყველა ნორმა უნდა ყოფილიყო დაცული, უნდა ყოფილიყო დისტანციური პროექტები, ინოვაციური, კრეატიული და ასე შემდეგ. კონკრეტულად ვისაუბრეთ ლევანგელიაშვილზე, გაქვთ ლაპარაკი, სავარაუდოდ. კი ბატონო, და ყველასთან გვაქვს კომუნიკაცია აბსოლუტურად ყოველდღიური. ლევანსაც ვთხოვეთ, რომ მოსულიყო და შეუხვედროდით, მაგრამ დისტანციური ურთიერთობა აირჩია, არც ეს არ იყო პრობლემა. ლევანი იყო ერთ-ერთი კონკურსანტი, რომელიც სამწუხაროდ ვერ დააგროვა ქულები, რომელიც საჭირო იყო გამარჯვებისთვის. ლევანს ძალიან კარგი პროექტი ჰქონდა თავის დროზე, ეს არის ქალაქში არტბოქსების ესე გალერეის შექმნა ქალაქში, რომელიც უკვე გვაქვს. და ამ ეხლა შემოტანილი ჰქონდა ამ არტბოქსების შეკეთება, გაახლებაზე პროექტი. კომისიამ ჩათვალა, რომ ეს არ არის ახალი პროექტი და ეს არის ტექნიკური სამუშაო ჩასატარებელი არტბოქსების გასაახლებლად. ბუნებრივია, ვერ დაგროვდა შესაბამისი ქულები გამარჯვებისთვის, რაც იყო საჭირო და ამდენად სხვა გამარჯვებული სამი გამოვლენილი გამარჯვებულის პასუხად დაიწერა ის პოსტი, რაც დაიწერა. თუმცა მანამდე ჩვენ ლევანს დავუკავშირდით და უთხარით, რომ არტბოქსების განახლებას ჩვენ მოახერხებდით ტენდერის საფუძველზე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ეს იყო ტექნიკურად ტექნიკური სამუშაო გასაახლებელი, აქ არ იყო ახალ იდეაზე ლაპარაკი. თუმცა მან გვიპასუხა, რომ ეს არის არაპირებს მათხოვრობას, ზუსტად მისი ციტირების ძალიან სამწუხაროა, რა თქმა უნდა, მისი განაწყენებაც, ეს პოზიციაც, მაგრამ ჩვენ დაგვეთანხმებიან ჩვენი კოლეგებიც, ჰქონდა ცდელობა, კომუნიკაცია ჰქონოდა ლევანთან, შევთავაზეთ, რომ ტენდერის გზით აღგვედგინა ეს არტბოქსები, რაზეც მივიღეთ მისგან უარი. კანონი არის ყოველთვის კანონი. ჩვენ ბუნებრივია, როდესაც კანონი დადებულებით აკრძალულია ხალხმრავალი კულტურული ღონისძიებების ჩატარება, ბუნებრივია ჩვენ ვერ დავარღვევთ კანონს. მაგრამ იმედი გვაქვს, რომ 322 დადგენილება, რომელიც ზღუდავს ხალხმრავალ შეკრებებს, მალე შეზღუდვები მოიხსნება და ჩვენ უკვე მზად გვაქვს
რიგი წინადადებები, მათ შორის ტენდერი, რომელიც უზრუნველყოფს ქალაქში და არა მხოლოდ ჩვენს ქალაქში ბენდების და სოლო შემსრულებლების კონცერტების გამართვას, მათ შორის ფესტივალების კონკურსის გამოცხადებას და ეს იქნება ის აქტივობები და უამრავი სხვა აქტივობა, რომელიც ელოდება აი ამ დადგენილების მოხსნას. დანარჩენი სხვა მიმართულებით თქვენ თუ ადევნებდით თქვათ ჩვენს უწყებებს, მუსიკალურ ცენტრს, თეატრებს და სხვადასხვა საქმეუწყებო დაწესებულებებს, ბუნებრივია აქტივობები არ შეჩერებულა და კიდევ ერთხელ და ათას შერმინდა მადლობა უთხრა ყველა არტისტს აქტივობისთვის, რომელიც თქვათ ამ პანდემიის პერიოდში მაინც არ დაიკარგა კონტაქტი მაყურებელთან. ეხლა საგანგებო ბიუჯეტი შეიქმნა იმისთვის, რომ ჩვენი ხალხასებიდან ვიჭრიდით თანხებს იმისთვის, რომ აი უსახსრო დარჩენილ ადამიანებს ის 200-300 თუ 6 თვიანი ხა ფულადი დახმარებები მიიღო, ეს ხო სახელმწიფომ გადადგა ეს ნაბიჯი. ნებისმიერი არტისტი შეიძლება განვიხილოთ როგორც საკუთარი საქმის და ბიზნესის მქონე ადამიანი, ხო? ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უნდა ვაქციოთ ხელოვნება ბიზნესად, როგორც არის ისეთ ქვეყნებში, მაგალითად ამერიკაში, ხო? იქ საერთოდ კულტურის სამინისტრო არ არსებობს, ყველაფერი არის კომერციული. და როდესაც ჩვენ ყველაფერს ვთხოვთ სახელმწიფოს, ეს ბუნებრივია, სახელმწიფო არის ვალდებული რაღაცებში და ძალიან ბევრ რაღაცაში ხელოვნების მუშაკებთან მიმართებაში და ასე შემდეგ, რომ მან უზრუნველყოს ესეთ რთულ ვითარებაში, მაგრამ სახელმწიფომ გააკეთა მაქსიმუმი. არც ერთმა სხვა, ვთქვათ, ძალიან ეკონომიკურად ძლიერმა ქვეყანამაც ვერ შეძლო მსგავსი რაღაცების გაკეთება და ეს დახმარებები რატომ არ აღიქვამს, მაგალითად აღიქვამენ ის არტისტები, რომლებიც თქვენთან საუბრობენ, რომ ეს დახმარება არ იყო. დახმარება იყო და ჩვენ ვაცხადებთ კონკურსებს. ჩვენ ვერ ესე ფულს ვერ ურიგებთ ახლა ყოველას.